ჩვენი წინაპრები ძველად მესხეთში ამზადებდნენ ბაქმაზისგან გოზინაყს ახაცვლოდ და ეს იდეა ზუსტად მათგან გამიჩნდა, იმიტომ რომ საუბრის დროს პაპაჩემ და ბაბუჩემ ხშირად მესაუბრებდნენ, ახალ წელს რო დადგებოდა და ჩვენ ვამზადებდით თქვათ თაფლისგან, ისინი ამბობდნენ რომ აი იმ დროს ისინი თქვათ თავით ბავშვობაში ამზადებდნენ ბაქმაზისგან და მოგეხსენებათ რომ გოზინაყი მზადდება თაფლისგან ყველა უმეტესობა მესე ვიცით, მაგრამ მე მინდა დღეს მოვამზადო მესხურად გოზინაყი. შევიღებთ ბაქმას, ვასხავთ ტაფაში, ნელცეცხლზე, რა თქმა უნდა. ბაქმაზი ასევე ერთ-ერთი სასარგებლო პროდუქტია, რომელიც გამოიყენება ხველების სასუნთქის გზების და ასე შემდეგ სამკურნალოდ. შემდეგ ბაქმას ვადუღებთ დაბალ ცეცხლზე. დაახლოებით 15 წუთი. ამასობაში ჩვენ გამზადებული გვექნება ან ასევე დავჭრით ნიგოს. სანამ ბაქმაზმა დაიწყოს დუღილი, ჩვენ დავჭრათ ნიგოზი. მომზადებულ ნიგოს ბაქმაში ჩაურევთ, რამოდენიმე წუთით გადავზელთ ერთმანეთში და შემდეგ დავასხავთ სველ ფიცარზე. ბაქმაზის ადუღების შემდეგ ჩვენ უკვე ნიგოს ჩავაყრით შიგნით და რამოდენიმე წუთი დაბალ ცეცხლზე ვიწყებთ მის დაზელვას. ჩვენ მაშინ გავიგებთ თუ როდის მომზადდა გოზინაყი. ნიგოზი უკვე დაიწყებს შეკრას, წებოვნებას გამოყოფს და უკვე მომზადებული იქნება გოზინაყი. ჩვენი გოზინაყი უკვე მომზადდა ბაქმაზისგან, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ იგი წებოვნება გამოხატა და შეიკუმშა და ეხლა უკვე სველ ხის ფიცარზე დავასხავთ. ჩვენ დაგვჭირდება დაახლოებით 9:30 საათი რომ გაცივდეს გოზინაყი მომზადებული და შემდგომ დავჭრით სასურველ ფორმას მივცევთ.